ბორჯომში ტურისტული სეზონი დასრულდა. პანდემიის შემდეგ ქალაქს უპრეცედენტო რაოდენობის ვიზიტორი ესტუმრა. ბორჯომის მერის ინფორმაციით, ტურისტების რაოდენობამ პანდემიამდე ნიშნულს 40%-ით გადააჭარბა. მერმა სეზონის შეაჯამა, ისაუბრა მიმდინარე და დაგეგმილ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. საკმაოდ კარგი სეზონი ჰქონდა წესწორისულად, საკმაოდ დატვირთული იყო მუნიციპალიტეტი, არა მარტო ქალაქი ბორჯომი, არამედ მთლიანად მუნიციპალიტეტი. მინდა აღვნიშნო, რომ წლევანდელი სეზონი იმ ნიშნურს ბევრად გასცდა, რაც იყო პანდემიამდის ტურისტთა ნაკადი და რაოდენობა. ეს რა თქმა უნდა ისახა მუნიციპალიტეტში მაცხოვრებელ ადგილობრივ მოსახლეობის შემოსავლის ნაწილზე, როგორც ბიზნეს სექტორის, ასევე კერძო სექტორში საკმაოდ მოთხოვნადი იყო ბინების გაქირავება. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტების მიმდინარეობას, მინდა აღვნიშნო და ბოდიში მოვიხადო მოსახლეობას, სხვაგვარად არ გამოგვდის, რადგან ტურისტული სეზონი და სამშენებლო სეზონი ყოველთვის ერთმანეთს ემთხვევა და ყოველთვის დაემთხვევა ბორჯომში ერთმანეთს და ეს გარკვეულ ცოტაოდენ დისკომფორტს შემოიტანს. სამომავლოდ მუნიციპალიტეტი მუშაობს იმ საკითხზე, მთლიანი გუნდი, რომ გვინდა ბორჯომის წყალი, თავად მინერალური წყალი, არ იყოს მარტო ორლოკაციაზე ხელმისაწვდომი და გამოვიტანოთ ქალაქში. აქტიური სეზონი ჰქონდა ბორჯომის ისტორიულ პარკსაც. პარკის შემოსავალმა 1,155,000 ლარი შეადგინა. სეზონის მიმდინარეობდა ნორმალურად, რაიმე პრობლემები არ ყოფილა, როგორც ტექნიკური თვალსაზრისით, ასევე საზოგადოებრივი მხრივ. რაც ჰქონდა, 7 ატრაქციონი ყველა შევაკეთეთ. აბსოლუტურად ყველა გამართულ მდგომარეობაშია. ეხლა სამ წუთში ვერ საჭირო იყოს ჩართვა, ნებისმიერი იმუშავებს. ვერ შევაკეთეთ ერთი ატრაქციონი ბოინგი, რომელიც ძალიან მოძველებულია და იტალიის საიდანაც არ წარმოებელი. იქამდეც კი მივედით, მაგრამ ძალიან ძველია და პროგრამულად ვერ შევა და აი მაგის ადგილზე გვინდა რაიმე ატრაქციონის ჩანაცვლება. დიახ, სეზონი დამთავრდა, მაგრამ სამუშაოები მაინც გრძელდება. ახლა ფოთოლ ცვენა დაიწყო, დასუფთავებაზე ვარ გადასული ძირითადად და სხვას ვერაფერს ვერ შევძლებთ, თუ არა წინასწარ არ გავსაზრუნოთ ეს ყველაფერი. ბორჯომში აქტიური სეზონი ოფიციალურად 17 სექტემბერს დასრულდა, თუმცა წინ შემოდგომაა. დასვენების მსურველებს ბორჯომი ოქროსფერ სეზონზე ისევ ელის.